გამარჯობა მეგობრებო, დღეს CS:GO სკინზე ვარ, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000, ეს ვიდეო ცოტა დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი საიტზე არის 0, ვინც არ იცით, აი აქ უნდა გამოიყენოთ ჩემ პრომოკოდს და როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენეთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეზღავთ 10% და 50 ცენტს გაჩქოთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასე გვაქვს გათამაშება. ვინც არ იცით. სადაც თამაშდება ესეთი სამი სკინი, ორი დანა და ერთი ხელთათმანი. ამას ორი ცეცხლი ვკიდე, ამას ერთი, ეს ახალი დამატებული გვაქვს $5-ზე. $10 თუ დაატეპოზიტეთ, სამივეში მიღებთ მონაწილეობას რენდომად, ანუ დეპოზიტის დროს შეიძლება მოიგოთ აი ესეთი სკინები. წარმატებებს გისურვებთ. ეხლა სანამ დავიწყოთ кейსების გახსნათ, გეწყვით ორი სიტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიძი არის 35%-იანი ბონუსი პრომოკოდ ზერანოზე. ხო, გათამაშებაში, ნუ კი იცით, ანუ $10 თუ დაადებოზეთ სამში მიიღებთ მონაწილეობას, 5 თუ დაადებოზეთ ამ ორში მიიღებთ, თუ 3-ს დაადებოზეთ მარტო აი ამ ხელთათმანებში მიიღებთ მონაწილეობას. ასე რომ გისურვებთ წარმატებებს. ეხლა დავიწყოთ უკვე кейსების გახსნა და რით უნდა დავიწყოთ თუ არა Black Pearl кейსით, რომელსაც აი ახლა გავხსნი და რამე ძვირიანს დამიგდებს, იმედია, არ დამიგდო. ეს რა ღირს? აჰა. კარგი. რადგან ესე ცუდად დავიწყეთ, მოდი რამდენიანი დავაგდე ვაფშე. მე მეგონა ცუდად დავიწყე და პროფიტი დამიგდია, ხალხო. Factory New-ა. კაია, კაია. დავაი, დავაი. კაი, მოდი გავხსნათ ერთი ცალი ეს. და ვერაფერი ვერ დავაგდოთ. კარგი, აბა ეს ორი. ვერც აქ. ვერც აქ. აბა ეს დავაგდოთ ესე სამი ცალი. დავაი. რა ღირს ეს ZND? რაღაცა მახსოვსო ძვირი ღირს თუ ცუდად მახსოვს? არა, ეს მართლა ZND ყოფილა. გასაგებია. გასაგებლარია. მოდი მაშინ გავხსნათ აი ეს. რა ღირს ეს ხელთათმანი? არა ღირს ძვირი. აქ არ ჩანს ეს მაშინ. ძვირი ღირს? $75-იანი პროფიტი გვაქვს აქაც. ბიჭო, ეს M4-ის кейსი არ გამიხსნია, საუკუნეა და დავა ერთი მივახსნათ აბა. ეს ძვირი ეღირება სხვათა შორის ძალიან ამაზე ხო? კი, სამი ცალი ღირს $459. აი ფული როგორ იქნება მე ეს უნდა გავხსნა ერთი რა. ბევრზე რო ვავალ. მანამდე მოდი აბა 1 3 4 ჯერ გავხსნათ ეს. ერთიზე ვსო. არ გვიგდებს კაროჩე არაფერს. კარგი, მოდი გავხსნათ ჩვენი кейსი ერთი ცალი. თუ კაი ხარისხია საკმაოდ ძვირი ღირს. Yes, ძალიან კარგია. კარგი, მოდი გავხსნათ Divine-ი. აუ, ამ ოლიმპუსმა ტვინი წამეზიზღებო უკვე ეს პისტოლეტი კი რა. ახაც ეს დამიგდე, მიდი და შენი დედაცვატი რა. არა, აქ არ დევს. ეს რა კაი სკინი იყო თავის დროზე, რა ძვირი ღირდა. აბა რადიო სტანცია. კაროჩე, რა ხდება, რამე რამდენი გვაქვს ვაფშე ფული? $122. მე მგონი ხალხო ეხლა რა უნდა ვქნა იცის, აი ეს უნდა გავხსნა და $3 ამოვაგდო, გავყიდო. კაკრას აი ზუსტად $125 მაქვს და უნდა გავხსნა ერთი ცალი აი ეს, იმიტომ რომ არა აქ პროფიტი გქონდა ხო? კი, აქ $200 დავაგდეთ. აბა მეორე ზაფხულზე რას ვაგდებთ? აი მეორე ზაფხულზე ვერაფერი ვერ დავაგდებთ. რა ღირს ეს დილი, საშინელებაა. $40. კარგი, აი ახლა ვნახოთ ჩვენი მონაგარი რა გვაქვს. $1100, $1000 დავაგდეთ 1100. ანუ $100 პროფიტი გვაქვს. ეს არის იდეალური. ეხლა მოდი ბიჭო, ესეთი იდეა მაქვს. ყველაფერი ხო არ გავყიდო და ბეთლში ხო არ შევარდე რა. აი ძალიან გიჟობა ბეთლი უნდა გავაკეთო, მკიდია რა. ეხლა კი აპგრეიდებს ვიზავდი, მაგრამ აი ბეთლის მუღა, რაღაც აი ძალიან ბეთლის მუღამი მაქვს და ერთი ბეთლი უნდა შემოგთავაზოთ, კაი ძვირიანი, ხოშიანი. მოდი დავიწყოთ ამეებით. გავაგრძელოთ ამით luxury glossy S 660-ზე ვართ უკვე. Royal და S. კიდე რამდენი დაგვრჩა? 65 და 100, 165 დოლარიანი კიდე შეგვიძლია ჩავსვათ რამე, ანუ კარგი, რადგან ჩვენ შეგვიძლია 165-იანი ჩავსვათ, მაშინ knife-იც ჩავსვათ და ესეც. კაროჩე, ეს რო წამოვიღოთ, იქნება იდეალური. თან ნახეთ რა ხდება. Free buy-ზე უნდა იყოს ვეჭველი. ორი-ორზე ხო არ გავაკეთე. აი, თუ გიჟობა იყოს რა. მოგებაზე ვეთამაშოთ, არ გვინდა ეს underdog-ობანა და დავაი. აბა წავიდა. აი ეხა იქნება აქ სიგიჟე. ეს რო წამოვიღოთ, აჰა, იმათმა ეგრევე დანადრევდეს და მაგარი ემოთხი. ჩამერთვა underdog-ი რა მინდოდა. აი 470 დოლარს ვაგებთ. მიდი, უნდა ამოვქარჯოთ. კაი, ისეთი кейსებია, შეიძლება აქ რაღაცები მოხდეს ახლა მაგარი. დანა, რა არ ღირს ეს ძვირი. ნუ, არც ისე იაფი. დავეწიეთ ხალხო. სულ რაღაც 100 რაღაცა დოლარია. ვაიმე გავასტარი. გეხვეწები, რამე სასწაული არ დაუგდო იქით. აუ, წავაგეთ. მოვიგეთ. და რამდენზე ავედი შეხედე, 2000 წამოვიდეთ. ეხა მაქვს 2000 დოლარის სკინები, ეხა მე აქ. დო. აბა ერთი აქ 20000 გულით რა გვაქვს? ეხა ხო გვაქვს 20000 დოლარი. 3 დოლარი გვაკლია? ეხლა ძმაო, მაცადე, ეს ზუსტად ერთი წამი მაცადე, აჰა. ავედი 2000-ზე? ზუსტად 2000 დოლარზე ვარ თუ არა ხალხო მითხარით. ზუსტად 2000 დოლარზე ვარ თუ არა მითხარით. ხო გითხარით რაღაც სიგიჟეს ვიტყვი. ნუ ისეთი მთლად კაი სიგიჟე არ გამოვიდა, მაგრამ 2000 დოლარი მაინც ანუ 1000-ად შევედი და 900 წამოვიღე, იდეალური. მშვენიერი case battle იყო ჩემი აზრით. დაალაიქეთ ხალხო ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი არის 0, აი აქ უნდა გამოიყენოთ ჩემ პრომოკოდი და ნებისმიერ დებოზიტზე დაგერცხებათ 10% და 50-ზე დავჩქოთ მინიმუმ იქნებით საიძე. ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც 10 დოლარს რო დადებოზიტოთ, მიღებთ სამეში მონაწილეობას. გისურვებთ წარმატებებს, ორი ცეცხლი ვკიდეთ რამას, ამას ერთი. უფრო მალე უნდა გათამაშდეს უკვე 700-იანი, 400-იანი და 700 დოლარიანი სკინები გვაქვს. წარმატებებს გისურვებთ ყველას და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.